მოდით ვნახოთ მეგობრებო, რა მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის ახლა, როდესაც ეს ვიდეო შეგხვდათ და მესიჯი არის ასეთი. პირველ რიგში თქვენში რაღაც ახალი ენერგიები იღვიძებს, თქვენ განსაკუთრებით მედიტაციის, ტრანსის ან რაღაც სულიერი პრაქტიკების, ან თუნდაც ლოცვის დროსაც კი შეგიძლიათ შეიგრძნოთ ეს სრულიად ახალი ენერგიები საკუთარ თავში. განსაკუთრებით თუ რომელიმე თქვენგანი მედიტირებს, ხო? და ნახეთ, აქ არის ასეთი მესიჯი, რომ თქვენ თავისუფლდებით რაღაც წარსული, მძიმე და არასასიამოვნო ენერგიებისგან და ხართ ტრანსფორმაციის პროცესში, ტრანსფორმაციის ენერგიებში. თქვენ გეძლევათ, ან მოგეცემათ ახლო მომავალში აუცილებლად იმის შანსი, რომ დაინახოთ სამყაროს ჭეშმარიტება, დაინახოთ ის თუ რამდენად განსხვავებულები და ამავდროულად რამდენად ერთნაირები ვართ ადამიანები, რამდენად კავშირში არის ენერგიები ერთმანეთში და თქვენ შეძლებთ საკუთარ თავში დაინახოთ და აღმოაჩინოთ რაღაც ისეთი, რასაც საერთოდ არ ელოდებით. და დამიჯერეთ ეს რაღაც ძალიან გაგახარებთ.